Ragahta Zugdichi Momhtari Ubeduri Shemtkhovis Mizezi, Gamodzieba Datsrebulia, Tumtsa Gamodziebis Shedegebamde, Oppozitsiam da Oppozitsiurma Teliarchebma, Ukve Daadgines Rom, Tragediashi Damnashaves Sakhelmtsipoa, Momhtaridan Maleve, Radikalebis Teliarchebma Kampania Tsamoitsqes, Titkos Khelisupleba Khalkze Arzrunavs, Da Gachenili Khantsari, Sotsialuri Politikis Gulgrilobis Shedegia, Kampanis Gasamqareblat, Respondentebat Oppozitsiis Tsarmo Problem არის სწორედ იმაში, რომ არც კანონმა და არც სახელმწიფო პოლიტიკამ ამ ადამიანების დაცვა არ განახორციელა და ჩავარდნა არის სახელმწიფო. Პასუხისმგებლობა სახელმწიფოზე არის, იმიტომ რომ ჩვენი კანონმდებლობის მიხედვით სახელმწიფო არის პასუხისმგებელი ყველა არასრულწლოვან ადამიანზე. ბუგიას ქუჩაზე მრავალსართულიან კორპუსში ხანძარი 12 აგვისტოს გვიან ღამით გაჩნდა. უფროსმა დაძმამ ბინიდან დროულად გამოცვლა შეძლო, თუმცა ადგილზე მისულ მაშველებს 6 წლის ტყუპები გარდაცვლები დახვდათ. მეზობლები ყვებია, რომ დედა შვილებს გვიან ღამემდე მარტო ხშირად ტოვებდა. გამონაკლისი არც უბედური შემთხვევის დღე აღმოჩნდა. ადგილობრივების ინფორმაციით, დედა მეგობარ მამაკაცთან ერთად სახლიდან ღამის 11 საათზე გავიდა და სამი მცირეწლოვანი უფროსი დედმამიშვილის მეექვსე კლასელი გოგონას იმედად დატოვა. საბედისწერო შემთხვევის შემდეგ კი მშობელთან დაკავშირება გართულდა. ჩერატოვებდა კი ღამე. დაურეკეს ტრაგედია რომ მოხდა, მაშინ დაურეკეს თავის მეგობარ ქალბა, დაურეკა მან კი რამდენჯერ და გამორთული ჰქონდა ტელეფონი. რომელი საათი იყო დაახლოებით? დაახლოებით იყო იმ ბავშვების, რა ვიცი, 1-3 საათი იქნებოდა. ბავშვებს ეხლა 5 წლის და 6 წლის ბავშვებს როტოვებს დედა, ეს მე მიზანს შეწონილად არ მიმაჩნია. ტოვებდა კაცო, მაგრამ ეს ბავშვები, ეს გოგოული და უფროსი გოგო. რამდენი წლისაა უფროსი გოგო? უფროსი მე-6 კლასელია. ეს იგი 11 საათიც ეს ქალი და ეს კაცი წავიდნენ ბავშვები სახლში დატოვა მარტო. შუქი არ ჰქონდათ. შუქი არ ქონდათ და ეტყობა დაძინების პერიოდში ანთ ეს შუქი და დაეძინათ ამათ. რატომ დატოვა დედამ 4 შვილი მეთვალყურეობის გარეშე? თავად ამბობს, რომ ღამის 3 საათამდე სამუშაოდ კონკრეტულად თხილის საკრებად იმყოფებოდა. თუმცა ვერსიის არჯერად ადამიანებს, რომლებმაც ოჯახის შესახებ ბევრი იციან. არ მგონია, რომ ღამის პირველ საათზე რომელიმე სამსახური, უმეტეს ეს სამსახური, რომელიც მაქამბატონმა დაასახელა, იყოს და ვფიქრობ, რომ ეს იყო ტყუილი. რაც შეეხება სოციალურად დაუცველი ოჯახისადმი სახელმწიფოს გულგრილობის ბრალდებას, სახელმწიფო ზრუნვის სააგენტოს ინფორმაციით, ოჯახის სოციალურ შემწეობას და არასრულწლოვნების რეინტეგრაციის ანაზღაურებას 1500 ლარს იღებდა. ოჯახი ირიცხება სოციალურად დაუცველი ოჯახების მონაცემთა ერთიან ბაზაში და იღებს სოციალურ შემწეობას. ასევე 2023 წლის აპრილიდან არასრულწლოვანებს დამატებით დაენიშნათ რეინტეგრაციის ანაზღაურება. აღნიშნული გასაცემელი ყოველთვიურად შეადგენდა 1500 ლარს. 2024-25 წლებში ისარგებლა კრიზისულ მდგომარეობაში მყოფი ბავშვიანი ოჯახის გადაუდებელი დახმარების პროგრამით. არასრულწლოვანები ჩართულნი იყვნენ ადრეული განვითარების ქვეპროგრამაში. ირკვევა, რომ დედა 1500 ლარიანი დახმარების შესახებ ამბავს მალავდა. მეზობლების ინფორმაციით, აღნიშნული თანხა ბავშვების კვებასა და ჩაცმას არ ხმარდებოდა და მათზე თავაც ზრუნავდნენ. გადმოსვლის დღიდან მეზობლები აქცევენ ბავშვებს ყურადღებას. კვება, ჩაცმა, წამოსვლა, ელემენტარული ყურადღება, რაც დედის მოვალეობა იყო მეზობლების მხრიდან. სახლში ატანდნენ საჭმელს და აქაც აჭმევდნენ, რომ ყოფილიყვნენ. ამ ქალშემოსავალი ჰქონდა სახელმწიფოსგან 1500 ლარის ოდენობით, რომელსაც საერთოდ არ ახმარდა ბავშვებს. ჯერ ვიზუალურადაც ეტყობოდათ ბავშვებს, არც ფეხსაცმელი ჰქონდათ, არც შარვალი ჰქონდათ. მეზობლები ურიგებდნენ ტანსაცმელებს და მათ ტანსაცმელსაც ბავშვებთან არტოვებდა და მიჰქონდა სხვაგან, ალბათ როგორც მოიაზრებენ გასაყიდად. როგორ იყო იცი, ის ყველაფერს მალავდა. არ უნდა და ვინმეს გაეგო, რომ ის ამ ბავშვებს რაღაცა აკლდათ. რატო არ უნდა და რომ გაეგო? სოციალურიდან მოხსნიდნენ. მე ახლა გავიგეთ, ორი მანამდე სული ძახთა 800 ლარამდე მაქო დახმარება და 1500 ლარი ორი ბავშვისთვის და ორი სოციალურს ყავდა წაყვანილი, მაგათვის არ არის, რა ვიცი. ირკვევა ისიც, რომ ტრაგედიის მსხვერპლი არასრულწლოვნები 2018 წლიდან ოჯახიდან იყვნენ განცალკევებულნი და ზუგდიდში ერთ-ერთ ოჯახში მინდობით აღზრდაში იმყოფებოდნენ. თუმცა 2023
წლის 1 აპრილიდან სასამართლოს გზით დედას დაუბრუნდნენ. სოციალური მუშაკი კი კანონით განსაზღვრულ ვადებში ოჯახში ვიზიტებს პერმანენტულად ახორციელებდა. Ყველა ამბას ამბობს. თვითონ უნდა ამბობდნენ იმას კიდე რომ ბევრმა რო თქვა შუქი არ ქონდაო, არ იხტიდაო. მეძებლ ბავშვებმა თქვეს ვაძლევთ, მაგრამ არ იხტიდაო მაგას ფულს. შეიძლება ბავშვებისთვის რომ გადაეხადა დედა რო ხარ, ბავშვებს შუქი არ აქვს, საჭველი არ აქვს, ხო უნდა იფიქრო, სადმე ქონდა ეს ფული? არა როგორ ბავშვ შუქი არ აქვს და რა დამაძინებს ამ საღამოს. სუკდიჩი ბუკიას ქუჩაზე გაჩენილი ხანძრის ერთ-ერთ მიზეზად სანთელი სახელდება, რომელიც სავარაუდოდ ჩაძინებისას ბავშვებს ანთებული დარჩათ. ოჯახს რამდენიმე თვიანი დავალიანების 50 ლარის გამო ელექტროენერგია გათიშული ჰქონდათ. აღმოჩნდა, რომ დედა ქირასთან ერთად არც დენის გადასახადს იხდიდა. 50 ლარი 2 თუ 3 თვის. ფინანსესაც დაურეკე უთხარი გადაიხადე, არ ქონდა გადახდილი 59 ლარი და რაღაცა თეთრი იყო და ჩაუჭრეს. უბედური შემთხვევის მიზეზებს ახლა გამოძიება იქნებს. გამომძიებლების შეკითხვებს დედამ უკვე უპასუხა. არსებული ინფორმაციით, ქალი გასულ წელს პირობითი მსჯავრის ქვეშ იმყოფებოდა. საუბარია სისხლის სამართლის კოდექსის 263 მუხლზე, რომელიც ნარკოტიკული საშუალების შეძენა შენახვას გულისხმობს.